საუბარია იმაზე, შეგეძლოთ თუ არა თქვენ რამენაირად შეწინააღმდეგებოდით, როგორც თქვენ ამბობთ, შევარდნაძის არასწორ გადაწყვეტილებას. არ შეიძლება სამხედრო არეწინამდებო კანონს. ზვიად განსახურდეს, რომ შეეწინააღმდეგე. ერა, ზვიად განსახურდა გაუგო მაჯარი გადაწყვეტილება. ჯარი გაუგო ფაქტორი საქართველოს დაუკავა დამოუკიდებლობა. საქართველოს ეროვნული ჯარის გაუქმება. ეს არის თქვენი, როგორც თქვენს სინამდვილეში ხო ესე არ იყო ისტორიას სინამდვილეში. კიდე რა საკითხები გაგვითხარი? მე თქვენი ეხა მთავარი ამოცანა რა არის? რეაბილიტაცია, ამიტომ ჩამოხვედით. რუგითომ რაღაცეები ჩემი ამოცანა მივხედო ჩემს შვილებს, შვილიშვილს და შვილთაშვილს. მე მეჩვენა თქვენ ამბობთ რაღაცა საიდუმლო თითქოს დოკუმენტებზე, რომელიც თითქოს თქვენ იცით და ჩვენ არ აქვს წაკითხული. რომ ამიტომ ვეკეკობრო თქვენ ყველაზე მეტის იცის აი იმ გამოსახულებას ხალათის დოკუმენტები და ამიტომ ეს ქვეყანას აპარაკროთ მინიატურა და მე შეფასებულსეთ შეგეძლოთ ეს დოკუმენტები გამოგიქვეყნებინა თქვენ არავინარ გიშვიდათ ამაში ხელს ესე დაკავშირებული მაგრამ მე მგონი შეკითხვის გასაგებია მე მინდა დაგისვათ ბატონო თენგის აი მე თავიდან დავითხე სწორედ ამით რომ სოციალურ ქსელში საზოგადოებას ვკითხე თქვენს მიმართ თუ რა შეკითხვები აქვს კონკრეტული შეკითხვები თქო ზუსტად მეც იგივე ვთხოვე და აი ესეთი კონკრეტული შეკითხვა დამიწერა ერთ-ერთმა მადგანმა ბპევის კაბინეტში რატომ ეძინაო ვინა მაგა გეიმეო რა ზალი ბპევის კაბინეტში რატომ ეძინაო მე მეძინა თქვენ როგორ გეკატრებით ანუ არ არის მართლა რას ლაპარაკობთ მე გეკითხებით რომ პასუხი ვინა ჩემ სოცხეში არავის კაბინეტში არ დაბეძინია მე. საკუთარის კაბინეტში. როგორ გეკადრებათ? კარგი, ბატონო თენგის. შემდეგი შეკითხვა. ეს მოგონილია იმისი, ვისაც უძოდა. კარგი. შემდეგი შეკითხვა. ის კაბინეტში ვისაც ეძინა, ემან იკითხოს თვითონ. აფხაზეთში. მე და ისეთი ფშიშალა კაცი ვნახეთ, ვინმეს კაბინეტში დაბეძინებდი? არა, ფშიშის გამო არა. აი ესეთ შეკითხვა უბრალოდ და მე გადმოგეცით და აი პასუხს ალბათ გაიგებს მსმენელი და მაყურებელი. შემდეგი შეკითხვა, რაც მე პირადად მე ძალიან მაწუხებს ამ წლების გადასახედიდან და ძალიან მაინტერესებს. ო, მარიცი, აი უნდა გიქოთ კოლეგი. ძალიან მაინტერესებს კიდევ ნახევარი საათი. ბატონ თენგის, მე მინდა შეკითხვა. არა, მე რაღაც შემიძლია იცით რა არის. იმდენად არასწორი შეკითხვა. არასწორი ლოგიკურად არის ყველაფერი. დალაგებულს მელაპარაკებს. არა, ეს ასორია თუ არასორია. კონსენგის, მოდით მაშინ შევისვენოთ 2 წუთი, ახლა რეკლამა იქნება და შემდეგ შევუდგეთ დაგვჭა კიდევ 9:30 საათი. აი, საკითხს რაც არის, რაც გაინტერესებს აფხაზეთს, მე ყველასაც მოგიტანთ. გაჩვენეთ. კონსენგის, თქვენ ახლა აქ ხართ. აი, რა გაუტანდა, ძალიან თქო, რეკლამას ვაცხადებ. გაჩვენოთ. ბარიერში ახლა რეკლამის დრო ჩვენ დავბრუნდებით. დავბრუნდებით.